Ta-daaam! Kamarjoba! Ta-daaam! Shuadgham, shvidobisat zvirpasta maqurebleb. Aba, rogor khar? Me gadasarevat var, sopo ar var am shemtkhovashi, archili gatsokhet tsobogashi tsegvidan, ratkhmaunda, sopos mivesalmebi, ekhla sakhshia. Не бивропс, стилопс ро ар даецес брдзолис велзе, тунца боломде стилоп да ро ар ниешва ес вераги да ес надзирала ес ес рагамикета хедавши. Боломде аришвебда тавиставтан да арц имчневда ам ყველაფერსთან მაგასვენაცვალე. Амашია მისი სიძლიერე генაცვალე. Сопо, хоიც როგორ მეყვახა, შენ генაცვალე. ბრუნდები უკან ეთერში შემწვარი პიცკინა გოჭი. არ უნდა მეთქვა, როგორ არ უნდა. დავალო, იმის მაგროდ რო დაახვედრო. მე ვერ დავახვედრე, უნდა მოიყოლოს. კარგი. იმიტომ რომ არ დამახვედრა, იმიტომაც არის ეხლა ისიქ და მე აქ. და ამიტომ უნდა მოიყოლოს გვანც არა, თუმცა მაყურებელს ეს რა შეაინტერესებს, არაფერში არ აინტერესებს. ის აინტერესებს რა უნდა ნახოს დღეს. რა უნდა ნახოს დღეს და რა უნდა და ნუცა გვეტყვის ამას. კბილეულის დღე გვაქვს დღეს, ხო? ხა. დღეს გვაქვს ძალიან ტკბილი დღე და რაც თავარი არის, ვისაც ცხობა უნდა, მაგრამ ეზარება ერთულება და სხვა დანარჩენ ძალიან მარტივ, სწრაფ და გემრიელ რეცეპტს შემოგთავაზებთ კექსის, რომელიც იქნება თეთრი შოკოლადის ღილებით, ასე ვთქვათ, ბურთულებით. კი ბატონო, და უმარტივესი რეცეპტია, რაც თავარი არის, სწრაფად კეთდება და შემდეგ ღუმელში რომ ვათავსებთ, მოვათავსებთ, თავისუფლად გვაქვს დრო, რომ პარალელურად ბევრი რამე ვაკეთოთ სახში. ასე რომ 10 წუთში მზადდება თლიანი მასა, ოღონდ იქამდე მოსამზადებელ ნაწილებსაც მოგიყვებით, რა და როგორ გვჭირდება და პრინციპში ნელ-ნელა ხოლმე რომ დავიწყო, ჩავაწყო ინგრედიენტები. ფილს ხედავ. ფქილი. ჩვენ ვარ ფქილი. ჭირდება ფქვილი. მე გაჩვენებთ ახლა ესეთ ქაღალდის ერთჯერად კექსის საცხობს, რომელიც ძალიან მოსახერხებელი არის. ეს არის, ნახე, ამას ესე დავკეცავ. შეულებრივი მოყავ მეგონა ეს. ერთი მხარე. ხო. მეორე მხარე. და შეხედე, უცფათ გადაიქცევა. ნახე როგორ. ესეთი რამდენიმე შეგიძლია და ფოკუსნიკია. ფოკუსნიკ. აა, ახლა რაი ფორმაა? კარგი, ახლა ეს ფორმა როგორ? მე ამ ფორმის პორციას, ახლა ასეთი დაახლოებით 300-400 გრამი, 350-400 გრამიანი კექსის პროპორციას. კი ბატონო. ამისათვის დაგვჭირდება 230 გრამი ფქვილი. 230 გრამი. და დავიმახსოვროთ, რომ აქ დიდი მნიშვნელობა აქვს ინგრედიენტების რაოდენობას. ეს არ არის რაღაც, ვთქვა, ექსპრომტად შესრულებული კერძი, აქ მნიშვნელოვანი არის, რამდენი კარაქი იქნება, რამდენი შაქრის პუდრა იქნება, ფქვილი, ასე შემდეგ. 230 გრამი ფქვილი, 230 გრამი ფქვილი. 125 გრამი შაქრის პუდრა და 125 გრამი კარაქი. 125, აი ზუსტად ახლა მაღაზე მინდოდა მეთქვა. ჩვენ გვჭირდება აუცილებლად დარბილებული კარაქი. კი ბატონო. 3 ცალი კვერცხი. დაახლოებით 80-100 გრამი შოკოლადის ღილები, დამაფხვიერებელი 5 გრამი და 1 შეკრა ვანილინი ან 4-5 წვეთი ვანილის სიროფი, რომელიც სახში გექნება. ეხლა დავიწყოთ მაყურებელს ისე რა, სად იშოვნოს აი ეგ ფორმა. ეს იყიდება ყველა მარტივ მაღაზიებში, სადაც არის საკონდიტრო ინგრედიენტები, სადაც იყიდება თქვათ თეთრი შოკოლადი, შავი შოკოლადი, ჟელატინები და ასე რაღაცები ბაზრობაზე. წვრილ მაშინ უმონახავს. ხო, აი ბაზრობაზე არის მაგალითად ბევრი მაღაზია საკონდიტრო ნაწარმი. სასოთხეთ იქ შეგიძლიათ ნახოთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ მოსახერხებელი ვერსია, შეგიძლიათ ჩვეულებრივ თქვენთვის ნაცნობ სახში მყოფ კექსის ფორმებში მოამზადოთ ეს ყველაფერი და გამოაცხოთ ფანტასტიკას. ეხლა დავიწყოთ. შენ აღნიშნე, რომ კარაქი და შაქრის პუდრა არის ერთი რაოდენობა. დიახ, 125. ამას ჩვენ საკონდიტროში ვეძახით, დარბილებული კარაქის და შაქრის პუდრის კარგ გადათქვეფილ გათეთრებულ მასას, პომა და მასას. ვიზუალურადაც რო ეხლა მე ავთქვიფავ და ნახავ, ეს გადაგლესილი პომადის სტრუქტურა. ოჩ საცხივით არის. კი გენაცო. პირდაპირ უნდა იყოს 1:1-ზე პროპორცია. შაქრის პუდრის და კარაქის. ძირითადად რაში უშვებენ ხოლმე შეცდომას იცით კექსის მომზადებისას. იწებენ შაქრის და კვერცხის ათქვებით. აჰა. პირველი აუცილებლად უნდა დავიწყოთ კარაქის ათქვებით. ეს რატომ არის კარგი? კარაქს როცა ავთქვიფავთ ჩვენ, ერთი დაკარგავს ცხიმის სუნს, ცოტა შემდეგ დესერტებში თუ შეგიმჩნევით ეს კექსი, რაღაცაერი უსიამოვნო არომატი, ეს უბრალოდ შემდეგ თერმული დამუშავებისას იღებს, არ ნიშნავს რომ ის ცუდი იყო. ავიღებთ 125 გრამ კარაქს და ჯერ კარგად გადავთქვევთ.
უნდა გათეთრდეს ეს მასაც ეხა ხმაური უნდა გამოვიწვიო მაპატია. არა, იმ მიქსერით ხო არაკეთებ შემთხვევით, მიდეასი რო არის. ფანტასტიკური. 300 ვოლტიანი რო არის. ზუსტად გამოიწვია. ხუთიჩქარიანი კონტროლის სისტემა турბო რეჟიმით რო აქვს ეგ არის. იმიტომ რომ ჭურჭლის არეცხი, ჭურჭლის არეცხის მანქანაში თუ შეგიძლია გარეცხო. რა გავაკეთე, ვიცოდი რომ არ მეჩიზა. აი ნახეთ, ასე კარგად დარბილებული, კარგად დარბილებული კარაქი უნდა იყოს. მაღალ სიჩქარეზე ჩავთავ. ჩემი ხმა ისმის, ხო გავაგზავნოთ ამ სამომავლო. აი მუშა! იცი რა მაინტერესებს? მარა, ფოთაშოლის შეხვდა სოციალურ ქსელში, რომ კარაქი როგორ უნდა დაარბილოს სწრაფად. აბა. აი უნდა დადო ეს კარაქი და ზემოდან ვაკუუმივით დაახურო თავზე რამე და მალე ძილდება. მალე ძილდება. მართალია, კარგი მეთოდი არის. რაც უფრო კარგად დარბილებული არის, რაც უფრო კარგად დარბილებული არის, სწრაფად გადაითქვიფება. ეხა ამას დაახლოებით ერთი წუთი კიდე ავთქვებ და დავამატებ შაქრის პუდრას და შაქრის პუდრასთან ერთად ჰაეროვანი ესეთი ფაფუკი პომადა მასა გამო. აი რატომ ხვია ამას პომადა მასა? რატომ არის საოცრებელი რომ შაქრის პუდრა გამოვიყენოთ? ჩვენ რო გრანულები გამოვიყენოთ შაქრის კრისტალიზირებული შაქარი, ის ესეთი ჰაეროვანი და ფაფუკი არ იქნება. ცხობისას მეტი დრო დაჭირდება, რომ დაიშალოს და უფრო გვიან აფუმფულდება. შაქრის პუდრის შემთხვევაში უფრო ჰაეროვანი და ნაზი იქნება. ცოტას კიდე გადავთქვეფ ასე ვთქვათ. დავამატებ შაქრის პუდრას. აქ არის 125 გრამი კარაქი, 125 გრამი შაქრის პუდრა. გამორთავ თორე ეხა პატარა თეთრი აფეთქება მოხდება. ორ ნაწილად გავყო. ესეც მაღალ სიჩქარეზე აუცილებლად. სიჩქარები კი აქ მიდიას. ეი, ხუთი სიჩქარე აქვს და 300 ვატიანია, რა გავაკეთე. ძირით და მე მგონი ჩემი მაისის ხო არის მაურიანი რომ არა ყუში გვეუბნები. ეხა მეორე ნაწილსაც ხო აი დააკოლეს. დავამატე მეორე ნაწილს. ოჰო ოჰო ოჰო. პირველი წესი დავიცავით, რაც თავარელი კექსის მომზადებისას გამოვიყენეთ. გამდარი, კარაქი დარბილებული, ბოდიში გამდარი, რა დარბილებული. კარაქი და შაქრის პუდრა. შაქრის პუდრა. აი ხა განახებთ როგორი თეთრი მასა გამო. აბა პომადა. აი ეს არის პომადა. აბა წაისვით უკან. სადაც ის გემრიელი იქნება. ეხლა კიდევ ერთი ესეთი მნიშვნელოვანი წესი რაც უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებლად უნდა ჩამოვფხიკოთ გვერდები. ხო. აი ეს. სადარი და საკარგი კარაქი და შაქარი. ნამდვილად. ნამდვილ დღეს. და ესეთი ფასებია გარშემო რა. თითო-თითო კვერცხი უნდა შევათქვიფოთ. აქ არის სამი კვერცხი. აუცილებელი არის რომ ეს მასები ერთმანეთს შეეჩვიოს. გამოვიყენებ ერთ ცალ კვერცხს ჯერ. კლუმპ. კლუმპ. დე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 დ
აი ესე. ეს ერთი. ო, წავიდა. აჩიკო დამეხმარე, ვაგდებ. არა, მაგაში არ გახმოვანებაში. დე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 დ
კიდევ გადავთვიფოთ. კიდევ ერთი ადარჩენი. ეს ცოტა დიდი არის, მე მგონი უფრო მაგარი ხმა იქნება. და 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 და. კარგია. კარგია. ესეც 3 კვერცხი. დაუნდობელი 3 კვერცხი ჩათხალი შეს. ბატოტე. მაგალ სიჩქარეზე გადავთოთ მეხუთე სიჩქარეზე. და საათის ისრით მიმართულებით უკვე ურევს. რატენაუღოთ რომ მოურიო რა მოხდება? აურა დაუბინდება ამ შემთხვევაში. რადგან ჩვენ ცხიმს დიდი რაოდენობით ვიყენებთ, ცოტა შეიძლება აგვეჭრას მას. ამიტომ სასურველი არის რომ ესე არ მიმართულებით ან არ ვაჭრობთ ასე. აქეთიქით ნუ ვივლით. ერთი მიმართულებით. აი მართლა არ ვიცოდი, ახლა ეგეც მესამე მესამე მნიშვნელოვანი წესი. ეხლა მეოთხე მნიშვნელოვანი წესი. რაც შეეხება ფქვილს. აი ესე დაიწყო. ფქვილი აუცილებლად გარდასრულდა ეს წესები აღარ დასრულდა. ოთხი მარტივი წესი არის. თან ძალიან მარტივი არის, ის უმლამაზესი არის, რაც ლაპარაკობთო, რა წაო. არ დასრულდა წესები. ხო, აი ეს წესები თუ არ იცი, ვერ გამოგივა ისეთი კი. იმიტომ არ გამომდის. ანუ ვინც ეს წესები არის, იგი თავისა მტერია, ხო? კი. კარგი.
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მომზადების ტექნოლოგიას მზადებაში. რა თქმა უნდა, მითუმეტეს საკონდიტრო. აბა საკონდიტრო. ჩვენ არ გვაქვს 5 გრამი გამაფხვიერებელი. რატომ არის თქვათ და ფქვილის მასაში ჩავაცერი, რომ შემდეგ ერთად ჩავაცრა ამას. ხო. ეხა ერთ-ერთ სიტყვას მიწვი გამაფხვიერებელზე. მაგალითად ზოგი იყენებს სოდას, ძმარს მაწონს, ზოგი გამაფხვიერებელს. კი ბატონო. რაღაც შემთხვევებში ჯობია თქვათ სოდა, ძმარი და მაწონი გამოიყენო, მაგრამ ესეთ უფრო ფაფუკ და ჰაერომან, ასე ვთქვათ, ბისკვიტოვან ნამცხრებში სწორი იქნება, რომ გამოვიყენოთ გამაფხვიერებელი, რადგან შეიძლება სოდის არომაც არ გიტოვებს. თან კონცენტრაციით ძალიან ცოტა არის ფქვილთან, ის უბრალოდ აფუმფულებს და დანარჩენი სხვა არომატი მას არ ექნება. მაგრამ რა თქმა უნდა, თუ გამაფხვიერებელი არ გაქვთ, თავისუფლად შეგიძლიათ იგივე პროპორციით, ვთქვათ, გამოიყენოთ ორი სუფრის კოვზი მაწონი, ერთი ჩაის კოვზი ძმარი და ნახევარი ჩაის კოვზი სოდა, თუ გამაფხვიერებელი არ გაქვთ. ეხლა აი ამას, აი ესე. ამას ქვია შეჩვევის ხერხი. რა მოდელი შეცილია? ესეც უნდა რამოდენიმე ნაწილად გავყო. არა, აღარ იქნება აქ. რა ვიცი. შეგვიძლია აი ესე გავაკეთოთ. ოპა. გორი ფუმფულა მასა და გამედით ფაქტიურად ფინალს. ეხლა ამ ფულსაც დავამატე. მომიდა იქნა. ოპა. აი ეს ჩავაცრათ. რაღაცა ლამაზი კადრია. აუ ეს ტელევიზორში ვხედავ. ძალიან თერაპიულია ესეთი მომენტები ცხობაში. ცოტა მინდა რომ დიდხანს გაიწელოს ეს მომენტი. აუ ადრე გახსნას როგორიცაც ხის საცერი რო იყო ეს ესე რომ უნდა გაკეთე. მე მეგონა ამასაც გაახმოვანებდა. მიდი გაახმოვანე. კაია. Всё, ფქვილი მორჩა. ეხა ოდ ფქვილთან ერთად გამომხრებელიც არის კიდე ერთხელ გავნუმეორდები. ნუ რა ქარიშხალია? ლამაზი ქარიშხალია. ესე იგი. ეხლა გადაურიოთ კარგად. კი ბატონო. მაღალ სიჩქარეზე გადავთოთ. მორჩა. ეს არის კექსის ბაზა. ეს არის კექსის ბაზა. სხვადასხვაში ქთავს, ხო შეიძლება. უბრალოდ მაგის თქვა ხოლმე. ეხა ამ ბაზაში ჩვენ თუ მოგვინდება რომ ციტრუსოვანი კექსი გამოვიდეს, გავაკეთებთ ფორთოხლის ცედრებს, ლიმნის ცედრებს, ლაიმის ცედრებს, შეგვიძლია შიგნით ფორთოხლის ლებნები, გასუფთავებული ლებნები მოათავსოთ და ისე გამოვაცხოთ. შეგვიძლია სტაფილო, გახეხილის სტაფილო გავუკეთოთ, მოხალული დაკეპილი ნიგოზი გავუკეთოთ. გამოვაცხოთ ქეროთ кейქის მსგავსი ნამცხვარი, ქეროთ кейქი, ჩირები დავკეპოთ და მიქსი გავაკეთოთ და თხილეულთან ერთად გამოვაცხოთ. მოკლედ, ბანანა ბრედით შეგიძლიათ ბანანის პური, რომ ეგრეთ წოდებული ბანანის კექსი ისიც გამოცხოს, ასე რომ კარგია? კარგია. ხო, შეიძლება ჩემი სიუსტე იყო ბავშვობაში უმი სამის. აია, კაია. გამზადებული დესერტების ცომის ჭამა. ეხა მიქსერს მე გავაჩერებ, აღარ გამოვიყენებ. ეხა ვიწყებთ ხელით მუშაობას, იმიტომ რომ ჩვენ და შეურიოთ თეთრი შოკოლადის ღილები, აი ესეთი ღილები. დენენ. ამას ჩავყრი. როგორ არ მინდა ეხლა რომ ახედან ავდგე. კამერებს მიღმა გადავინაცვლე, ციხილი თავიდე. ჩვენ თანამშრომელს. არ გინდა რა. მოდი, აბა ხელით როგორ ურევ. აი ესე თეთრი შოკოლადის მარცვლები რომ არ დაზიანდეს, ამიტომ მარცვლე მასა. ნახე რა რბილი ცომია. მოსინჯე. თეთა და რა ადვილად იზილება. ხა მითხარი რომ ეს ყველაფერი შემცხვარი არის და ველოდებით. კი, ერთი პარტია უკვე შევდგინე იმას, იმიტომ რომ ჩვენ კექს ჭირდება დაახლოებით 40 წუთი, 35-40 წუთი გამოცხობა. აბა შევიხედოთ რა შვება. რო გამოვაღებ, არ გავაღებ რა ეს? ცოტა ხანი არ გამოვა. ამბობე რაღაც ირღვევა იქ ტემპერატურული ვაკუუმებიო და ამბებიო. ეხა შეგვიძლია აი ამ ფორმაში, ეს ოღონდ ამ ფორმას აღარ ჭირდება არც ცხიმი, არც არაფერი. აჰა, გამზადებული. იმიტომ რომ რაღაც სპეციალური პრიალა ხო? კი, პრიალა. ვისა ესეთი ბევრი რო იყიდო რა არც დაგესრება მე გადააგდებ ამას პირდაპირ ხო გამოდგება მეორე ჯერას იცი რა არის ჯობია გადააგდო იმიტომ რომ მე უკვე რბილდება და ეს ჯერადი არის პრინციპში და რაც თავარი არის საკვებად და დაშვებული არის და ისეთი უბრალო მუყავ არ არის სპეციალურია
ای سه گاوانات زیلپ ته خو. الیا باز ته خو. آه پودیش. کافتاراتیس. کافتاراتیس داشلی لپش. آیس. آره پیک رپ زد چه گیتی ایران خو. آها. شالخیدی. شالخیدی آگاراری ادري کنده. چون نخواهم خوب را. خوب را برات کم اون. این تخلش هم اگویرت دید. سادی قیده بامد که نوت از کیت خیلی سپر می‌بید که در اتاق من دایق قیده بس هکن دید راستن میاخلو بولی که مغازی مغازیه سرتی لبش ای اسی نخیت رگورس کیت تیت کمیس را زوست ات سپورت سیاری کی ای اس کی اسرم آرشگشی نت اسریس ساقو بیستیس داشو بولی مسالیسگان که ته بولی مقاول سرت کرد کی باتون؟ ارجیرادی سات خوبی؟ اخ اس شبرزنده با خوملشی دوستت از سمزداد گرادوسه ازداد خودمت صوت شو و متصمرت شلب داشتی دست خود چطور شلب آرده چی؟ کی بات؟ میشه شما متصمر با مارتی ویاری چخیرت چه واسطه دوام داوطلب شلب ازداد خودمت صوتیش میره یکم دو تصور بترم خوملی آردم با با ای اما زمک سرتی کی تخرات گنت اس بیست دیگوکس رامدنیت صوتیس کارمالو باشه اونا گاوا خورا خوملیم ترا ارد خان کانا پیتزا سواد خوب دیده ویر ارد خوب ویر گاوا خورا کار کتا آرگام میبیدایم جرسته منم دک آرگ گا خورا بزاره شود گام میبیدا تا خوب رامدنیت سخلیس خومل زر خوب سخلیس خومل تا خوب بیت خودی صوتی چرده با خودی صوتی چرده بارو تو مغال تمپراتور ایت کوتوره سرمزدات گرادوسی کیدا چرا به منصب شود خیت صوتی صرف است خال مگر تد ام درس رو گاوا خوره از سرمزدات گرادوسه ارد صوتی اوقات گا خوره بله البته چوته داشت دبا 80 گرادوسه. اما سواد خوب. کاوی می‌آورم که دیرت خال 80 گرادوسه و از خوب 80 خودمانی. چوته 80 خودمانی. چه می‌کنم با متصمیم تو؟ داشت دبا خودمانی. چه می‌کنی؟ لوا برزنه. اما سبز تن شیب چیت اتیم پیرو می‌مس. تو ویرا. ویرا. آرگی. آرگی. می‌مس. اوریت. دواست شنات می‌رسی. آرگی. ماشین استومره بیست رو می‌ویده چون است اترشیده.